Ეხა ერთი რამე არის აღსანიშნავი ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ აი როდესაც საუბრობ, რომ ამ ადამიანებს ეშინიათ არა მარტო იმისი, რომ აი ამ სტალინის ეშინიათ, ასევე ეზიზღებათ საქართველოს წარსული. ანუ ეზიზღებათ საქართველოს ის ბრწყინვალე წარსული, რომელიც ჩვენ გვქონდა. და სამწუხარო ის არის, რომ სამამულო ომი, რომელიც საქართველომ და ქართველმა მამულიშვილებმა დაასრულეს აი ფაშიზმზე გამარჯვებით, დღეს ესენი თვლიან, რომ ეს ჩვენი ომი არ იყო, რომ ეს ჩვენი გამარჯვება არ იყო. და დღეს აი გამოდიოდნენ ეს მოღალატეები ნაცარხებზე და არც ცხვენოდათ ისი ქადაგებდნენ ამ ყველაფერს. საქართველოს პარლამენტმა 9 მაისი ნამგლით და უროთი მოულოცა. ზუსტად იმ სიმბოლიკით, რომელიც ამავე პარლამენტმა აკრძალა. შეცდომა თუ მიზანმიმართული პოლიტიკური განაცხადი. ეს კითხვა საკანონმდებლო ორგანომ უპასუხოდ დატოვა, თუმცა რადგანაც საბჭოთა ფოტო მანიპულაციას საზოგადოების პროტესტი მოჰყვა, ფოტოს საშლა მოუწიათ. სოციალურ ქსელში პარლამენტის გვერდზე ეს ფოტო აღარ იძებნება. ეს არის უბრალოდ დადგმული პროპაგანდისტვის დადგმული სცენა, რომელსაც ახლა დღევანდელი საქართველოს 2023 წელს, რომელსაც ვამბობთ, რომ რაღაც ნატოსკენ და ევროკავშირისკენ ვისწრაფით, ეს იყენ. დღევანდელ დღეს საქართველოს ხელმძღვანელობა იქ ვერჩავა, მაგრამ ამ დღეს ესე გამოკვეთილად 9 მაისის ხაზგასმულად აღნიშნული და ბარიერების გამოკიდებით, ერთგვარი მესიჯია, რომ ჩვენ თქვენთან ვართ და ახლობთ ეგეთი რაღაც არის. ეს საბჭოთა ჯარისკაცის ევგენი ხალდეის კადრია, რომელიც 36 მცდელობის შემდეგ გადაიღო. სტალინმა ფოტო პირადად შეარჩია და მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების სიმბოლოდ აქცია. ფოტო გაყალბებულია ჯარისკაც, რომელიც მოროდიორი იყო, ხელზე გაკეთებული 2 საათი საგულდაგულოდ მოაშორეს. ეფექტები გამოიყენეს და საბჭოთა დროშა რაიხსტაგზე, ჟურნალ აგანიოქში დაბეჭდეს. საბჭოთა პროპაგანდა დღეს საქართველოს ხელისუფლებამ გააცოცხლა. თან ერთად არ ვარ, ჩვენ სხვაგან ვარ და ვარ რუსეთთან, ხო? აი ეს გამომდინარეობს ამ ფოტოდან. თუ ეს ფოტოც მერე იყო საბჭოთა ცენზურის და ფოტოშოპის სხვებლი, რამდენადაც იბეჭდებოდა კორექტირებული. კომპოზიციურად და ვიზუალურად ძალიან კარგი კადრი დადგა. აი ამან ჩაანაცვლა მერე ის შიმშილი, რომელიც პროპაგანდას ჰქონდა, რომ აი მას ჭირდებოდა აი ამ სიმბოლური გამარჯვების ვიზუალური, ისე ვთქვათ, გამოხატულება რო ქონოდა. ძლები არის უკვე ქართული ოცნების რეჟიმი, არის მინი მოდელი რუსული პუტინისტური რეჟიმის და რუსული სენტიმენტების საბჭოთა სიმბოლიკის უკან დიპლომატებმა უკვე ამოიკი. ახლა ბრიუსელიდან და ბერლინიდან საპასუხო რეაქციას ელიან. ევროკავშირში ოცნების ნაბიჯები ჯერ ისევ უკვირთ, ამიტომ არც ეს ამბავი დარჩება უყურადღებოდ. ხელისუფლებისთვის ხალხს უწევს იმის შეხსენება, რომ რუსეთი ოკუპანტია. საბჭოთა კავშირიც ოკუპანტი იყო და სამამულო ომს საქართველოსთვის კარგი არაფერი მოუტანია. რა თქმა უნდა, აქ შეიძლება ძალიან ისე იოლად ამოიკითხო რუსული სენტიმენტები, რომ კულტურულ მენტალურად ჩვენ პოლიტიკური ელიტა სამწუხაროდ კვლავ გარკვეულწილად გულშემატკივრობს და მიჯაჭული და მიბმული არის იმ რუსულ წარმატებებზე. ალბება და არიყო ეს არც ჩვენი გამარჯვება და არ ყოფილა ეს არც ჩვენი რაღაც ომი. ჯერ საერთოდ არ ყოფილან იქ და არც უცხოვრიათ და არც უსწავლიათ, იმათმა უფრო მეტად დაიცვეს ეს ევროპული კურსი და ევროპული არჩევანი, ვიდრე იმ ხალხმა, ვისაც იქ ანგარიშებიც აქვს, ვინც იქ მოგზაურობს, დადის, ისვენებს, უსწავლია, უცხოვრია მათ შორის. საბჭოთა დროშა რაიხსტაგზე ისტორიის მხოლოდ ერთი ნაწილია, მეორეა თარიღები. დასავლური სამყარო ნაციზმზე გამარჯვების დღე 8 მაისს აღნიშნავს, საქართველო კი ფაშიზმზე გამარჯვებას ზეიმობს 9 მაისს. ამ ნაბიჯითაც ხელისუფლება რუსული სამყაროს გვერდით დგება. 9 მაისს აღნიშნავს არის საგარეო პოლიტიკური განაცხადი, თუ გნებავთ. და რომლითაც საქართველოს თავს აყენებს რუსეთის გვერდით. აი ესენი არიან ტიპიური მოღალატეები. ესე იგი, თურმე სამამულო ომს საქართველოსთვის არაფერი არ მოუტანია. რომ ეს უცხო ომი იყო, რომ ესე იგი, აი ეს ტიპიური, აი ეხა მერე ვიღაცა იტყვის, რომ აი რეპრესიები რო განხორციელდა 37 წელსო, იქო ხშირ შემთხვევებშიო იყო რაღაცა გარკვეულწილად გადამეტებებიო. მე არ ვიზიარებ იმას, რომ მართლაც იქ უდანაშაულო ხალხი შეიძლება მოხვდა, იმიტომ რომ ეჟოვი და იაგოდას რეპრესიები, რომელიც საცხვათაშორი ხრუშოვი იცი იყო ამ ყველაფერში ჩართული, იყო იქ რომ უდანაშაულო ხალხი დაისაჯა, მაგრამ აი ესეთი ნაძირლები
ai ca zueli droroi, cu snabdiulat arien da sa hurtebi. Imitoro, sakartvelos sunt rebisti da am dek, dau itagmașenebeli, da tamar mepe, iko ulmobeli. Dau itagmașenebeli, ma sakartvelos gaertiana, magram tac era galoba i sinanulisa. I sada cis, karko e ucilat, kanici da imasrom, mouci am trebisti da am, tre sakartvelos trebis ganat gureba. Da schoadele te si argamodis. Ai să dați zile, mi-ar arunca zahiru, ha, zueli druanari, fizicul a gavanat grot, magram. Normalul, cu ecanași. Ai țihe sunt la hehaude, se zararau pe pieseni. Da. Imitoro. Este zic, halhma, pașizus, tau și iacala, ibzola, sakartolostui. Da turme e ce niomi, ar copila. N-am galit da uro turme, e scol, arunda cu icosgamo sahul. Ia, vreau una icosgamo sahul, mai interesant. La una e costes, nacisturi simbolica una e costes, ca musahuli, ritic moigo, mașin, sapcio ta ca ujirma, ritic moigo, esomi, tia, soret, e simbolica una e costes, ca musahuli. A eseti, rugur dai badnen, asa dai badnen, es adamianebi, ce tu ești gaugebari? Magram, ragi cu ishaho, Cargi, ez rusetan kavshirshi a vtkvat ez gamarjveba, imitor ro chven da rusi khalki ertat vibzodit, magram ez khalki ar ari katso imas ro Erekle Mepes ro moghalatet ratsqavet, ez is khalki ar ari ro David Aghmashenebelsats ki ebzvia. Ertkhel tkva iman rom ertetma tkuatkhelma adamianma ro Gangis care miro, ce am uitat, au tăuit, m-a dat gelat, ce am uitat, idau, ești cu o ragață, garco, utilat, barbaros obau. Te eseni, rom, misia, ma tu plebe, ce am uitat, am gangis care miro, dau un azerbaidjan smisem. A eseti, are rau pe biarian, cuze gasca, dita, zalian, male, da, strugle, mit, cu eda. Ai rogorț, citel boedaze, atas hras, orbos, da, hutsel, sahidiș, da, gabarjue, bistre. A ese, pompezura, tahidiș, te bat, pilișii, Centralul Gamzirze, Rustavoze, Gamarjubi Dre. Aia, mereșele, bai, s-a arătat guli gagis. Moi, mi-a zis, am isat. Atecestina e vaina završena. Adjeršena pobeda. Kako ješće ne znala istorija. Istočnikami etoj velikoj pobedi. Slava velikomu sovjetskomu narodu. Narodu pobeditelju. Слава вдохновителю и организатору нашей победы, великой партии Ленина Сталина! Слава нашему мудрому вождю и полководцу, маршалу Советского Союза, великому Сталину! Ура!
Tiah, moebzadet, male, nu e ca să-ți mai stai pe șiara, mă grab, pilișit, aghdistau, ceva, ditresa saus, sadat, ceva, digabule, surate, bitaviati, mame, babue, inapre, bisvicaem, samamulov și caimarjua. Da, es, inerce, vimeore, picteba, pactobriuat, valis, gadahta, ceva, inapre, bisvicaem. Mica și arasuene pe ce ți-l apreps, ebzuian. Este da sau letiz agentură, americii și ertebuli, state mis monebi. Că era agonia, te hlai, da zirle, mi rogam o idee, am tele, vi visi, visi la paracome. Este iar ea, americii sunt uporebi. Americii și ertebuli, state mis tales, romelicii cu mașini, uși și roebi schemzgoaneri, americii și ertebuli, state mis. Suscoagari, soplio unde, da, timp sa mamul o mișem. Că e gonia trom, ma tu unde, da, ti se casuli. Cocu era perino, gurțau, da, ara. Ma tu scoagari soplio unde, da. Da, es, rahan, Stalin ma și ușa la mata ma și heli. Da, gada do, es, am procese mi zganvitareba. Tore, că era gonia, es garnileba, es sodomia. Es unda copilul cu mașini, da, nergili. Da, es cea, cea plauda, Stalin is beșovi. Da, eha, vidai, da, ma țina goba, ara, act. Amito machete, bedamas. Dar dres gunda s-a scutia, isrob. Ai dres Moscov și Gaimarta, Morigger, es Gamarjubis, Aglubi, da, Mearvici, Katikuta, tu axenebe Stalis. Uma durobari, didi codua. Kacma, Romelbac, Amhelac, Armateba, Bouta, da, Rusec, i uda axenon, i se, caliah șirat, Stalini, Saheli, mat. Da, ruar axenebe, des, namdulat, Araris, Kargi Ramda, Sachin Warob, Gabosorebulikta.